ეს არის Team Fortress 2 და ეს მაჩუკეს, ანუ Steam-ზე არის ეს თამაში უფასო არის რა და Steam-ი მაჩუკეს მე ან მაჩუკეს შევა ბიზაში მე რომელსაც ძალიან დიდ მოკლებას ვხდიდა რაც მათ აწერებს ნამდვილად ეგ არ შეიმშვენს რაც თავრა მე ვარ ეგ იცით და რა ვიცი ძალიან განსხვავებული ვიდეო იქნება თან ახალი მაუსი ახალი გადაყენებული Windows და რა ვიცი მოდით მულტიპლეიერში არ გინდა იმიტომ რომ ტრენინგი ანუ ჟაგავარ ტრენინგი და მთელი სისტემა ტრენინგი ასე რა ვიცით და რა კონტროლ პოინტები ეს თუ კაი პეილოუდი იყოს საფარის მაპები და მოდი იყოს აი ეს მაპი რა ვიცი აბა რომელი ავიჩი არ ვიცი ძირითადად მე სკაუტით თამაშობ ხოლმე მაგრამ ამ თამაში საზიზი არა ვარ ხა ჭირან შევცარე კროშეირი აქ არის კროშეირები და არამედ ეს თამაში არამედ მაგ ქს გოუც ანუ ეს გოუც და მაგაზეც აი აუცილებლად გადავიდეთ აი შემდეგ ვიდეოს კიდევ უფრო ექნება ქს გოუ და აი იყოს ციკლები და ამჩიოთ რომელი ამჩიოთ სადა დიდი ხმა აქვს ფოტოშიტ მარა რა შევიდე კაი იყოს ეს მაგრამ აი ეს ქოშები მაქვს მაგრამ ერთ წამით მოდი შევიდეთ შენში და აუდიო დავიწყეთ აი ეს აი ეს ხა ჩვენ კი ხა შეგვიძლია დავიწყოთ თამაში მაგრამ ეს არის ჯერ სეტაპი ანუ უნდა მოებზადო რა სანამ დაგიბ რაღაცები სანამ დაგიბ რაღაცები და ერთი რა აი ეს რა წები ეძახის მედიქს და აი გს რა წები აი ესეთი რეაქციები რა თან გაცნობ თამაშს და აი არაფერი უნდა გეჭეს თუ ამას დააწერთ აი ესე არა თუ გეჭირებოთ არის ესე და თუ ახლა ეს გეჭირებოთ აი ესე და ის პისტოლეტი უკვე გაჩენი და აი სა პერსონაჟი ეს სორსისგანა ეს თამაში და ეს ხმები მომწონს, აი კარგად არის ხმები გაკეთებული. ჩვენ თამაშობთ არ ვიცი. ანუ როგორ გიქვით, აი ეს აწერია, მაგრამ არ ვიცი. მაინც საწორია მე ვარ ვიცი რა. მაგას ამხელობა აქვს. так. შეხება, აი შეთახი ემზადებიან ჩვენები. შეიძლება არა მარტო სკაუტით ვითამაშოთ, ანუ ვითამაშებთ სხვა პერსონაჟებითაც რა. აი ეს იქნება სპაი, სნაიპერი, ჰერი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს სკაუტი მომწონს და რავი, პირასაც არ აქვს, ასეულად ის ფლეიმთროვერი რო აქვს. ეგა კაი. ან ძლიერი არაღია რა ეგ რაღაცა. და კიდე აქ ეს აი ეს ის რაც აი არა, მაგრამ ვერ დაუმღამ ის რაღაცა, აი ეს. ეს სამი ფიქი არის. ძალიან დიდი ჩარი და გამომივიდეს. ოპა ერთ მოკალით ასისტი იყო. აი მე რა გავაკეთე და ეს ტროპები არის. რა ვიცი, რეზოლუცია მაქვს ბოლომდე აწევი რა თქმა უნდა. დავალოდეთ სამი წამი არაფერი არ წამოადგენს და განვაგრძოთ თამაში. так, აი ეს ისეთ რა ეს რა არის? ნუ ახლა შევხედოთ დავდეთ ზაფ. ისედაც აი ეს აი ხანა ეს შეგვიძლია მე არ ვიცოდი მარტო მედიკი და აი ესა ძალიან მაგარი რეაქცია და მედიკი მოგყვება ანუ იგივე ეს პერსონაჟი არის ჰილავს პომპი რა ან ამიტომ მე აქცენტ დავიცოთ ეს არ უნდა მოვატანოთ აი ეს რაღაცა ლუჯი რაღაცა რაცა რა თქვია რა ვიცი აბა რა დავახო არ ვიცი არ უნდა მოვატანოთ და ესეთ რა მოვატანოთ აი ეს მედიკი ვინა ანუ სპაი არის ერთი გეცნობათ ალბათ ვინც ამ თამაშს თანები ხარკა თავშე თუ აი მე რა გავაკეთე მოხიეკედან და ყველა ეს პერსონაჟი არის ეს სკაუტი და ეს რადგან მიჭერია აა მომკლეს რა თქმა უნდა მოდით ახლა შევცვალოთ პერსონაჟი აი შევცვალოთ არის ეს და ეს აი ეს პაი ეს არის მოდი იყოს ჰევი რადგან აი მაგარი კაცი ეს ანუ ამას აქ მინიგანი რა პირდა მარცხენა კომპასსა წერი პირდა პირ ის და მარჯვენასა წერი ტრიალის პოსტა რა და მერე რა დაწერ მარცხენას გაიშვის აი ამას აქ ეს ეს მუშტები შეცილია
ძირითადად ისა მედიკი ამას დაყვება ხოლმე, რომ ძლიერი არის რა და თან რო იმუშვება ასე ვთქვათ, ვერ იმას მიშვენია რა, ვიცი ძალიან დიდი თარმინდა ეს ვიდეო გამოდეს, თან პირველი არის საქმელია მოკალით ოკაცი მეორე კლას ამეოც ვოკალით, იმიტომ რომ საცდელი არის რა, გადავიდებ ხოლმე ამაზე რა თქმა უნდა. Rau, cam tu cred că nu au fost tuiebi, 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 e fina, nu mai leva ce au fost, ai ai tuiebi, se deori tuiebi, dar hmasit e problema, au da si tit, nu ți s-a lăpat, acum a clavi, s-a făcut, da, uai, ai atia, yo, modi ca fi s-a dau să te ai uite, e cine e teu, mă, dau, că e tocmai, a ce au fost, ce obi, am modi, ეს მაგარი პერსონაჟია, ძალიან ძლიერია. აი მე ტყუები, ტყუები. აი აი აქ არის ტყუები. ალბათ მოასა იმასა, მედი, არა. მედი მოასა იმასა. ამას ტყუები ნაქვს, ეს მოკალი კიდე კაია. მოკლეს, ნუ ეს ძალიან ძლიერი პერსონაჟი არის, ჰევი, მაგარი მე არის. აქ ხე ხაცა ხან დააპაუზებ 10 წამდე, რა ვიცი, რა. გავიდეს ესე პრესენდარ, ეს უკვე გავიდა ის. და ქსგოზე რა ვიცი, რაღაცი არ ვიცი, თამაში ჯერ ისე წალობ ქსგოს და რა ვიცი რა. ეს პოლიციაა ძალიან მაგარი მე. მე უკვე თალბათ ინოს. აკ, აკ, აკ. ახლა ჩოხე ის ახლაბათთან და აუ რა ძორია ის. აი ეს, აი შუათ მე ეს ვაჭრე და მედიკას უძახდი და ეს კაიქროშელი უახრამლეთა ის იყო სოლ ის ვაჭრე აკაო პამი ყველაზე დაბალი ამოდია ლასტან შეცენსა მედი ეს მეც მინდა მე მაგარი მნიშვნელოვანი რა მე ხალხი შეიძლება გამომწევი გამომწევი მოდიქა ვინც ხსაზე და დამოყოლა ყველა დაიხოცები ო კაცო ალაგავს ან ეს და რა ეს პრობლემა არის? თან ეგ ჩვენს რა ვიცი, აბა იჭის ამ თამაშზე მოდება არც? არ რაღაც ეს ადრან кай პროგრამა აუ ეს რა იყო რა. პატარა პაუზა გავაკეთე, ეს განახლდან დაიწყო, ისე 6 წამი იყო, ეს არში რაღაცებს რა თქმა უნდა, იმიტომ თქვენთან ეს პაუზა ჩანს, იმიტომ არის პაუზა. რა ვიცი, აი ეს პროგრამა არის ძალიან კარგი რა. უბრალოდ ბევრი რესურსები მიაქვს კომპიუტერისგანაც არის ცუდი და ედიტინგ შეიძლება ხო მე ან ახიატაკა წამოვიდი და აუ მე დავაიო და ამ ატაკას უნდა გავუდეთ, ეს თავარი მოკლეს და მომკლეს. მოდი ეხლა შევცვალოთ ისო პერსონაჟი, ყველა პერსონაჟი გავუდეთ, თავუცხებით ალბათ. იყოს პირო, რომელიც კაილმი არის და დავაპაუზეთ. აი გავცდით, ხო გავცდით, აი ეს ისე წელია მაინც ისაა და ანუ ეს პაუზებს იმიტომ აკეთებ, რომ არ მოგაბეზროთ რა და მეც ანუ დიდი ვიდეოც რა გამოვიდეს რა ანა საცელის იმაში. აი ესეთი საქმე რა ამის შევიშნაებ ეს წელი აქ ეს ახლა ის იმიტომ რა ამიცი აი ეს შატგანი აქ ძირითადად ყველას ეს აუ ეს ნახე ეს შატგანი აქ მეკვენი ისე აუ ამას უკეთია ეს რაღაცა რა ხელზე აუ ეს ესე кайფო რაღაცაა იცი ანუ ის უკეთია რა ასე რა ვქვი, მაგრამ უცეცა, ოპა. დავაყარე, კაია. აი ქსგოში რო არის ხოლმე მაპი მირაჟი, იცით ალბათ, მან რო არის ტერორისტები და ანუ კონფლიქტები და წავაგეთ. ხოლასანოდი კონფლიქტები. ანუ მანდ არის ესეთი ისენი რა პერსონაჟები ისინი. აჰ, და შემდეგ რაუნდი, აი შემდეგი რაუნდიც. დორ პაუზა. ამიტომ რომ გამოვიდეს. ახლა ვარ ჩვენ ციკლები ისე კაია, ვაგძერებ ფრაგი და რაღაცები გვაქვს, სულ მოკალით 7 თუ რა არის. Ну, 12 მოკალით. კაი არის. ანუ იმას არ გიჩემ სანდიჯი ხან ყდარი. რაცა კაი. და კიდე სეთაფია. სეთაფი რა გავაძებ, თუნი დავაპაუზე. დაიწყო ეს სეთაფი მორჩა. აი ჩვენ თმათან მეგობართან, მედიკთან. და ვაი მოდი და ვაი მე კიდე კაი არ გადავარდი. გადავახსოვ და აი ეს არის მაგარი რაღაც, მაგარი გადავაყვეთ. უკრას მაგარი. ეს კაი პერსონაჟი ძლიერიცაა თან, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძლიერი არაღი უჭერია რა.
mara ერთი რაღაც მაინტერესებს. Plus 8 წელი. Არის დახატის მარა, კაუნტერში როგორც არის, მარა არ ხატავს და ეს რა, ბაგია თუ რა? Რა თამაშის მიერ გამოწეული რაღაცა, იმიტომ რომ აქ რა, ანუ სორსისგან არის და გასაკვირი არცა. Ora cura ta pasa pe teren și noi. Opa, rachenebi. Da, opa, opa, opa. Vedi ce ai făcut. Da, ora ta ca gaura pe chat. Aha, e seniori. Mă ia pe nagăt. Ca da, e un nagăt și nu s-a canit. Nu s-a canit, da, face tot. Pota, aha, ciao, ce ciao, ce om, ce ti. Mi-o, modita aproximăm bibliotecul acoze. Ese scala gebiare, sunt roachemi. Mihep, mai ales arătos. Aha, esi scopila aptesca. Oi, mi-a mai ales amătos cam hăsuazi. Da, uite, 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 Bă, Давай, ეს ხალხს მოჩეს და ეგა, მოდი ხა შევთავაზოთ პერსონაჟი, რადგან ნავით. დემონი აი იყოს დემონი. პერსონაჟი არ გაგებაშია, ვაფშე რა უნდა ხნა, მარტო ეს ისე გუმბები და დავალაგო ძის, აი ეს. ეს. Я пекта. А, маса фория. Аი ეს ბოთი არის მაგარი, ნახეთ სხვა ოთმოს რა იკაცია. Мара. Ანუ ეს ამონი ბომბების დასადგენი. დიახ, დიახ. და აქ ვინმე გამოიყენეს კონი ფესკდება რა, ლუჯის დროს და. ესაა ჩერული სასროლი. და სასროლი მე ჩვენ. სასროლი. ოპა, ოპა. და ის აყარე. აქ დომინირება. აუ, ერთი და ფჭა ეს. კარგით. დავაკეთე აი. აქ. ა. იდე ვახერტკას. აქ დავალაგო. აქ. Caucret, ksa? Opa! Este ai șocolată? Aia, ce am ca să mă lăsă de bine? Opa, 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 ei, era pe nică mă uite, what the? Ce te pă, ce te pă, Michele! Au lăsă ca ai văzut, ia să mergem, mă rădăm în lăsă, ia să... Upă, ia să arăt. Eu, eu. Rachte, e, au, e, suiți, ia, rachinița, anu, იმაშურება რაღაცებს არ იმაშურება რა ანუ აწყობს რაღაცებს სახელწოდეთ არ ვიცი მგონი ინჟინერი პროექტი ახახია ო შეიძლება თუ გამოდის ვაკა და აი აქ ჩავ ხერგოთ გზა ესე და გადავყავთ რომ მოკალით ის აი გავყავთ და გაგვას ფინეს ვინი მან გადავიდა ჩემი პერსონაჟი და რამდენი და კარგა ეს ხემი ხო უკვე აი ინჟინერი ეს აი უკვე ასე თქვა დე ანუ დეფენსე რა ანუ იგვე დაცა და რა ვიცი ამას შეგვიძლია დავდგოთ რაღაცა სასმელი რაღაცები ვა რამდენი რაღაცა მოგცი აბა ეს ხო ეს ფონ კობოის პონტარი ეს რაღაცა რა სკოს ანიმაცია ისინი დე ვის და ეკარი ისინი ცილო დე და შენ ხო ის საკოხა თუ არის და ფეხა დავკათის რაღაცა აი კონტროლქცე და აი პირველი რომია ცენტრი გან ისეთ ადგილზე და გოთა კარგად დაუნეს მოდი იყოს აი აქ აა სა რა ვიცი აა მგონი ეს რა არის რა არის ხაფცებს მოპას აი აქ იყოს მგონი უნდა უკვათ ეხლა ეგა შევდიან ხოლმე რა ვიცი და ეხლა ეს ის მიდი ა რა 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 რაღაცა არის. რა არის? აი, გადავთოთ ამაზე. მოდი, აუ ეს ძალიან სუსტი. სა, ოპა, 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 ოპა. როგორ ხარ ჯიგარო, დავი. გიწავ, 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 ხა მოგალი. ა, ამან იყლა. გიწავ. მეც თან, ოკეი?
ეს რა ხილია თუ თუ იმენა ფასს შეიძლება. ოპა, ოპა, ამას დიდი ხნის სანაცვლოდ და მოყვება ეგა. აჰა. გადავიდეთ მედიკზე. იო, ანუ ამას აქ ის ეს რაღაცა, ანუ სიცოცხლე შემატებს რა. და ახლა დავაპაუზო, თუ არ დავაპაუზო, დავაპაუზო, არა, აი იყოს არ დავაპაუზო. და მორჩა. წავაგე. აი, აღარ გავაგრძელებ. თუ გავაგრძელებ ცოტაც. აა, კარგით, აღარ გავაგრძელებ. ეს კონკრეტული თუ მოგეწონა ვიდეო და ლაიქებთ ალბათ, თუ ანუ ვარემ გაჩვენეთ რა ამას. აი, ეს ისურის ამ შეიძლება გაატყო და მას უმატებს რა. მოკლედ ეს კონკრეტული იმედია მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით ახლა. კი არა, და ლაიქით ვიდეო თუ მოგეწონათ. თუ მოგეწონათ რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩენელი. რაუჩი, იყავი ჩემი სკოლი და მადლობა სიხდით 23 გამომწერისთვის. რაც უფრო ბევრი იქნებით, ხო, მითხრა მალე დაიდება ეს ვიდეო. და ერთ რაღაცა მოიწყნა ხო, ან თქმა, ერთ რაღაცის, ან რო ისვი ამ თამაში, თავის და ავტომატურად იყინება გინდირის, კიდე რა, გავისროლე, გადაიყინე. გავისროლე, გადაიყინე. რაც არის ცუდი რა, აი აპე, აპე, აპე და გადაიყინე თავის. და სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქით ალბათ იმ ვიდეოს, მე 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 თქვა გამოიჩინეთ ახს და რა ვიცი. ნახვამდის.